ვარდით დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკა სტეფანიძე ვარ. დღეს ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ თვალის ერთდაავადებაზე, კერატოკონუსის შესახებ, ზოგადად რა არის ეს დაავადება, რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება დიაგნოსტიკა მკურნალობის პროცესი და რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს ექიმთან არადროულად მისვლა. ამ საკითხებზე კი ჩვენს გადაცემაში კითხოთ უპასუხებს ექიმი ოფთალმოლოგი თამარ გოგოლაძე. მოგესალმებით თავბატონო თამარ, მადლობას გიხდით, რომ დრო გამონახეთ გადაცემაში ჩაგვსაფრთხეს. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა დიდი. თავბატონო თამარ, თავდაპირველად რომ ავხსნათ, რა არის კერატოკონუსი, ზოგადად ეს რა დაავადება არის, როგორი დაავადება? კერატოკონუსი არის თვალის ერთ-ერთი ნოზოლოგია, ანუ დაავადება, რომელიც ხასიათდება როგორც დეგენერაციული ცვლილებები და არა ანთებადი ცვლილებებით გამოწვეული დაავადება. ანუ დეგენერაციული, გადაგვარებული, ასე ვთქვათ, ცვლილებებით გამოწვეული დაავადება. არც ანთება შუაში და არც სხვა რამეც. რა არის გამომწვევი მიზეზები ძირითადად ამის ამ დაავადების, აი როგორი დაავადება და რა არის მისი მიზეზი გამომწვევი? როგორც აღნიშნეს, არის დეგენერაციული ცვლილებებით გამოწვეული დაავადება, ანუ კონკრეტულად რაღაცა მიზეზი, რომ აი ინფექცია და უშუალოდ ვირუსი, ბაქტერია, ესეთი რამე არ არის ამის გამომწვევი მიზეზი. ეს არის თვითონ თვალის წინა ნაწილის რქოვანი სტრუქტურის ცვლილებით გამოწვეული დაავადება, რომელიც თითქმის შეუსწავლელი არ არის შესწავლი, მაგრამ ერთ-ერთი გარკვეული მიზეზი არის გენეტიკა და არის კიდევ მეორადი მექანიკური ზემოქმედება თვალის რქოვანაზე. მექანიკური ზემოქმედება ეს არის აი მოჭლეტვა თვალის რქოვანის, რომელიც გამოწვეულია მაგალითად თვალის სიმშრალით. თვალის სიმშრალის დროს ახასიათებს, ნუ თვალის სიმშრალეს ქავილისნაირი, აი სურვილი აქვს თვალის მოჭკვეტვის. ერთი მხედველობა დაბინდულია და თითქოს სწორდება ეს მხედველობა და ამიტომ ეს ორი მიზეზია რა, გენეტიკა და მექანიკური ზემოქმედება. სიმპტომები აქვს, აი როგორ უნდა მიხვდეთ რა სიმპტომები აქვს ამ დაავადებას, კერატოკონუს, რომ აი ვთქვათ ეს ფჭირს პირველადი გამოვლინება, როდის იწყება და როგორ? რა სიმპტომები? ძალიან კარგი კითხვაა. ეს დაავადება არის, როგორც გითხარით, რქოვანის გადაგვარებით გამოწვეული, ანუ რქოვანა იცვლის ფორმას. რქოვანას აქვს სფერული ფორმა, ნახევრად სფერული უფრო სწორედ, და ჩვეულებრივად ნორმალური თვალის. ამ დაავადების შემთხვევაში ის ღებულობს კონუსის ფორმას, წაწვეტებული ფორმა აქვს გამოზნექილი და სწორედ დასახელებაც აქედან მოდის, კერატოკონუსი ასე მეტყვია. კერატო არის რქოვანა. ეს დაავადება ვლინდება პირველ რიგში მით, ეს ფიზიკურად ექიმებს ეშლებათ ამის დიაგნოზის დასმა და ამის გამოცნობა და ამას თვითონ ავადმყოფი და ვერც გარედან შეხედველი, ვერც მშობელი და ვერც თქვათ ახლობელი თვალებს ჩახედვით ვერ მიხვდება, რომ ეს კერატოკონუსია. ერთ-ერთი მთავარი მიზეზია ეს, რა ქვია, მთავარი ნიშანი არის, სიმპტომი არის მხედველობის დაქვეითება. მხედველობა უქვეითდება და აქვს აი მოჭკვეტვის სურვილი და თვალი მოიჭკვეტოს და თითქოს მხედველობა სწორდება რაღაც გარკვეული პერიოდის პერიოდში. ამ ჩივილებით მიმართავს პაციენტი ექიმს, რომ აქვს თვალების ქავილი მოჭკვეტო და მხედველობა დაუქვეითდა. ეს არ მოდის აი ბავშვებიდან, როგორ დაუშვათ სხვა რეფრაქციის ანომალიას ახასიათებს, ახლო მხედველობა, შორს მხედველობას და ასე შემდეგ. ეს უფრო აი მოზრდილ ასაკში იწყება, უფრო აი მოზრდილი რომ არის და სადაც 16, 17, 15 წლის ასაკიდან და გრძელდება 20, 30 წლამდე. 30 წლიდან 40 წლამდე ეს დაავადება აღარ ვითარდება, ჩერდება. ანუ რქოვანა განიცდის დაბერებას, სიბერეს და ამდენად უფრო მყიფე ხდება, უფრო მკვრივი ხდება და ფორმასაც ძნელად იცვლის. ამიტომ 30-40 წლის მერ ეს დაავადება აღარ ვითარდება. ვითარდება უფრო აი ამ ასაკში. ელასტიურია ამ პერიოდში და ელასტიურობის გამო თვითონ რქოვანა იცვლის ფორმას რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, რაც ვთქვი და ჩავთვალეთ.
თქვენ თქვით რომ ასე ძნელი არის თვალით შეამჩნიოს თვითონ ადამიანმა და დიაგნოსტიკა როგორ ხდება დიაგნოსტიკის პროცესი როგორი არის რომ დავადგინოთ ეს დაავადება. დიაგნოსტიკა თუ უკვე ჩამოყალიბებულია და აი ასე ვთქვათ მესამე მეოთხე სტადიის კერატოკონუსია ეს გამოცდილი თვალის ექიმი ოფთალმოლოგი ამჩნევს უკვე აი ჩვენ გვაქვს სპეციალური აპარატი ნატურალოვანი სანათი ქვია და გვერდითი განათებით რომ უყურებ პირდაპირ გაახედე პაციენტს და გვერდითი განათებით უყურებ რქოვანას აქვს ფორმა იმდენად შეცვლილი რომ იმას თვალხილულად ხედავ აი შეუიარაღებელი თვალითაც აპარატის გარეშე მაგრამ როგორც გითხარით ცოტა რთულია ამის გამოცნობაც ეს უკვე ძალიან შორსტაციული შემთხვევა უნდა იყოს თავიდან ხდება სხვა აპარატურა სპეციალური რომელიც კერატომეტრი ქვია და რეფრაქტომეტრი ქვია კიდე აი ამ აპარატებით ხდება ამ დიაგნოზის დასმა კერატომეტრით უფრო კურნალობის პროცესი როგორ ხდება ეს ანუ შეიძლება იყოს მედიკამენტურად და როგორ იწყება თავიდან კურნალობის პროცესი და რა შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა მიმართვამ ექიმთან დიახ გასაგებია კურნალობის მეთოდი თერაპიული არ არის ამის ძირითადად კურნალობის მეთოდი არის ჩარევის მეთოდით რა ანუ ასე ვთქვათ ლაზერული ან ქირურგიული მეთოდით წინ ახლა იმ შემთხვევაში თუ დასაწყისი პერიოდია და პაციენტი მივიდა მაგ ჩივილით რომ აქვს ქავილის შეგრძნება და მხედველობის დაქვეითება ნუ ინიშნება ხანგრძლივი პერიოდით და ძალიან ინტენსიური ჩატვეთებით დამატენიანებელი პრეპარატები რომელიც დაასვენებს თვალს ასე ვთქვათ დაატენიანებს და ნაკლებად გაუჩნდება სურვილი პაციენტს მოჭყლეთვის ანუ მექანიკური ზემოქმედების ერთ-ერთი თერაპიული მეთოდი ეს არის და ესეც აი ასე ვთქვათ რაღაცა დროებითი თუ ცოტა უკვე შორსტაციული შემთხვევა აქ უკვე მედიკამენტოზური ჩარევით ანუ ჩაწვეთებით და სხვა მკურნალობით არ ხერხდება ეს უკვე ჩარევით ანუ ლაზერით ან ქირურგიული მეთოდით გასაგებია აი ქირურგიული მეთოდი აღნიშნეთ ლაზერით ქირურგიად რომელი უფრო მარტივი არის ზოგადად ას უფრო ხშიად მიმართავენ და რამდენად რთული არის თქვა და ამის ოპერაცია თუნდაც ლაზერის შემთხვევაში ქირურგიულად და უკვე მეორე გამოჯანმრთელების პროცესი ოპერაციის შემდგომი პროცესი რამდენად რთულია ანუ დასაწყისი იწყება ლაზერული ულტრაისფერისხევების დასხივებით. რქოვანაზე ხდება დასხივება ბეჯგუფის ვიტამინებით და ეს ცოტა ხანგრძლივი პროცესია, რამდენიმე პროცედურა უნდა ჩატარდეს. პირდაპირ რქოვანას ასხივებენ ულტრაისფერსხივებს. და ამით გარკვეულად აჩერებენ თუ დასაწყისია და რა თქმა უნდა შორსტაციული შემთხვევა არ არის. თუ დასაწყისია, აი ეს მეთოდი საკმაოდ აი ესეთი კარგი მეთოდია და პროცესი ჩერდება გარკვეულად, მაგრამ ბოლომდე მაინც არ ხდება არც ამ მეთოდით მკურნალობა და მაინც ძალიან ხშირი არის უკვე ქირურგიული ჩარევა. ქირურგიული ჩარევაც პირველი ეტაპი არის რკალი ქვია, ესეთია მეთოდია, გამჭვირვალე რკალებია, რომელიც მაგრდება რქოვანაზე, არის ფრაქციული და არის მთლიანი. ეს რკალი გამჭვირვალე კიდე გიმეორებთ რომელიც იდგმება რქოვანაზე თვალით ხილული აი ჩვეულებრივ თვალითაც შეხედავს ადამიანს და ხდება მოჭივა რქოვანის მოჭივა და უკვე აღარ აძლევს საშუალებას რომ ის გაიწენოს ასე ვთქვათ და მიიღოს კონუსის ფორმა რქოვანა ეს საკმაოდ ისეთი მეთოდია კარგი და ვთქვათ შედეგიანიც არის შედეგიანი მხრივ რომ პროცესი შორს აღარ მიდის და აი შეხედულობა სადამდე დაქვეითდება იქამდე ჩერდება და იმის მერე უკვე ან კონტაქტური ლინზის გამოყენება ხდება სათვალე ამ შემთხვევაში არ ერჩება ხდება უფრო კონტაქტური ლინზით კორექცია იმის შეხედულობის ეს ნუ თუ არ დაჭირდა თუ შორსტაციული შემთხვევაა უკვე და რქოვანის ზედაპირი უკვე დაზიანებულია ეგ ნახეთქებია გაჩენილი ან წყულია გაჩენილი აქ არანაირი სხვა მეთოდი არ შველის გარდა გადანერგვის, ანუ ქირურგიული გზა. რქოვანის გადანერგვა, იმპლანტაცია რქოვანის. ეს რამდენად რთული პროცესია და კეთდება თუ არა ჩვენ საქართველოში? კეთდება ჩვენ და საბედნიეროდ თან წარმატებულად ძალიან საქართველოში დიდ კლინიკებში, ცნობილ კლინიკებში, მზერაში, ახალ მზერაში
ნიუ ჰოსპიტალის კლინიკაში და საკმაოდ ეფექტურად საკმაოდ დაიხვეწა ეს ოპერაცია ჩვენთან და ნუ ბევრ ხშირ შემთხვევაში კარგი შედეგი თარდება, კარგ შედეგს ვერ დახი ისევ გიმეორებთ იმას, რომ შორს აღარ მიდის პროცესი, ხდება რქოვანის ხელოვნური დაბერება ამით, ამ გზით, რომ აღარ გაიწელოს რა, ასე ვთქვა, კიფე გახდეს და ამის შემდეგ უკვე თუ პაციენტი არ კმაყოფილდება იმ თავისი მხედველობით, უკვე მერე აი კონტაქტური ლინზის მეთოდზე გადავდივართ, კონტაქტური ლინზის კორექცია. ანუ შეგვიძლია თქვათ, რომ შეჩერება ხდება და საბოლოოდ განკურნება ამ დაავადების არ ხდება? დიახ, საბოლოო განკურნება მაინც არ ხდება და ანუ მხედველობის აღდგენა არ ხდება, პროცესის შეჩერება ხდება. ბატონო, საკმაოდ რთული და საკმაოდ ისეთი დაავადება. თუ შორსწასული შემთხვევა და არის შემთხვევები, რომ ვეღარც ასტრებენ რქოვანის გადანერგვასაც, იმდენად ცხელდება ეს გაწელილი რქოვანა, რომ პატარა მექანიკური ზემოქმედებით იხვრიტება თვალი, ასე ვთქვათ, და იღვრება თვალში და სითხე და უკვე თვალი იკარგება ფაქტიურად. კვდება თვალი. ზოგადად რამდენად ხშირი დაავადება არის ეს და თქვენ ასაკი ახსენეთ? უფრო ახალგაზრდა ასაკში ხდება ეს ამ დაავადების გამოვლენა და მერე აჩერდება? რამდენად ხშირად არის მომართვიანობა თქვენთან და ისედაც რამდენად ხშირია ეს დაავადება? აი, ახლა მე ასე ვიტყოდი, ჩვენთან ძალიან ძალიან წირი კვლევის მეთოდები გვაქვს და აპარატურა ძალიან აკლები გვაქვს და მე ძალიან ხშირად აი ვაქცევ იმას ყურადღებას, რომ ვუშვებ ამ პაციენტებს იმაში თბილისში, როცა მოდიან აი ზუსტად მაგჩივილით, რომ ხედელობა აი 2-3 თვეში მკვეთრად დამიქვეითდა და პროგრესირებს და ეს მოჭრილის სურვილი მაქვს, აი ამას როგორც კი მეტყვის პაციენტი, მე ხვდები რომ კერატოსი და ვუშვებ ეგრევე თბილისში კვლევებზე და შემდგომ კურნალობისთვის. ეს ასაკია ძირითადად ამ დაავადების განვითარებისთვის და ჩამოყალიბებისთვის. ეს ასაკი 17 წლიდან 20-30 წლამდე. კი ბატონო, აი გადაცემის ბოლოს უკვე მინდა გკითხოთ, თუ არის ასე გამოყოფილად რისკ ჯგუფები და შეიძლება თუ არა პრევენციის მიზნით რაიმე მოვიმოქმედოთ კერატოკონუსი, რომ თქვა თავიდან ავიდოთ და ჩევებს და რეკომენდაციებს რას მისცემდით და დავასრულოთ ჩვენი გადაცემაც. დიახ, ჩევები და რეკომენდაციებს შეხათაშორის და ეს საზოგადოებაში ამის ხშირ გამეორებას, რომ უნდა მიაქციოს პაციენტმა და არ წაუყრუოს, ასე ვთქვათ, იმას, რომ ხედულობა ძალიან პატარა დროში დაუქვეითდა, დაუშვათ რამდენიმე თვეში და მკვეთრად დაუქვეითდა და შორს მიდის, აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს, აუცილებლად. ძალიან ხშირ შემთხვევაში ფიქრობენ გამივლის ან რაღაცა სხვა მეთოდებს მიმართავენ, თვითკურნალობას, სათვალის თვითშერჩევას და ასე შემდეგ. ეს არასწორია და ამიტომ ხალხში უნდა იყოს ეს რაღაცნაირად, აი უნდა იცოდეს ხალხმა, რომ უნდა მიმართოს თვალის ექიმს აუცილებლად, როგორც კი ამაში ამჩნევს. და თვალის სიმშრალეზეც, რატომღაც დიდად არ ექცევა ამასაც ყურადღება, უნდა მიექცეს ამასაც ძალიან დიდი ყურადღება. გასაგები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს საუბრობდით თვალის ერთ-ერთ დაავადებაზე, კერატოკონუსის შესახებ, ზოგადად რა არის კერატოკონუსი, როგორი დაავადება და არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა და მკურნალობა. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ექიმი ოფთალმოლოგი თამარ გოგოლაძე. კიდევ ერთხელ მადლობას გიტყვით თავბატონო თამარ, დაგემშვიდობებით. მადლობა ძალიან დიდი ჩართვისათვის. მადლობა მოწვევისთვის და კარგად ძანდებოდეთ. კარგად ძანდებოდეთ, ჩვენ კი მომდევნო ხუთშაბათს ახალი თემით, ახალ სტუმართან ერთად შევხვდებით ნახვამდის.